ბაროში, რომელიც ელჭეთშია ხდება და თან ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რომ ყველა გამოცდილება ერთად არის წარმოქმნილი, ყველაფერი ერთ სივრცეშია თავმოყრილი და ძალიან კარგი ფასები აქვს, რაღაცა ფასდაკლებებია და რაღაც ყველას მოჩენ რა მოვიდნენ, მე მაგალითად ბავშვობიდან რაღაცა ყულავამ ხოლმე, სადაც ვაგროვებდი ასიკის ფესტივალის და ჩვენ ჩაგვეხება ერთად რუსულენოვანი ლიტერატურით ვარ წარმოქმნილი და ვაკნოტებული და სხვა სხვა ის. მეوانდე ფესტივალზე ჩვენ წარმოვიდგენთ გაბრიელ გარსია მარკესის ახალი ციკლი ერთი ახალი ციკლი თეაგოსალიეს მიერ. დღეს გამართა წარდგინება ნინო ხარატიშვილის რომანის ჟუჟა, რამდენიმე წუთში დაიწყო ეს პრეზენტაცია, რომელიც ცოტა ხნის მიხედვით თითქოს შემოსაწყობია. ახალი პროექტი, ეს არის სიგნი ყველა ბავშვზე, ეს არის მართლა გრანდიოზული პროექტი, რადგან ყველა ბავშვის მისაწვდომია. ამ ყიდვას პრინციპულად ახალ შვიდ წიგნს გავაზობთ, მრავალფეროვანი არჩევანია: დიოგენეს ბიბლიოთეკა, სერია ამერიკელები, აუტისტი ბავშვი, რომელსაც მე ცალკე გამოყოფი, ოლხან ფამუკი, ძალიან საინტერესო ესეების კრებული, სხვა ფერები და ასე შემდეგ. საერთოდ ყველას, ვინც აქეთ მოეშურება, წინასწარ ვურჩევდი ონლაინ რეჟიმში ნახოთ ჩვენი კატალოგი, თუმცა ამავე კატალოგს ნაბეჭდის სახით უკვე ფესტივალზეც ნახავს და კატალოგიდან შვიდად შეარჩიოს წიგნები. ვთქვი, აქ იმდენი ხალხია და ისეთი აურზაურია, რომ შეიძლება იოლად დაიდე. ყველას ვეპატიჟებით, განსაკუთრებით ბავშვებს. და აი ბავშვებს რაც შეეხება, მე გამოყოფდი ჩვენს რამდენიმე თვის წინ ადელ ორ განსაკუთრებულ გამოცემას, ეს გახლავთ კლასიკური ვინი პუჰი და მიხაელ ენდეს დაუსრულებელი ამბავი, რომელიც მე-20 საუკუნის აუცილებელ საბავშვო საკითხავს განეკუთვნება. გვაქვს აქცია. ყველა ციგნი, რაც კი პრესასთან ერთად გამოიცემოდა, არის სპეციალური აქციის ფასად. ანუ თუ კი ვინმეს თავის დროზე გამოჩა რომელიმე ტომი ამ აქციების დროს, შეუძლია მოგზანდეს ციგნის ფესტივალზე და შეიცვალოს თავისი ბიბლიოთეკა. სანდრა ესპერანსა წელს წიგნების ფესტივალზე ყველაზე მეტ ფასდაკლებას მკითხველებს თავაზობს ხელოვნების განყოფილებაზე, ასევე ინგლისურ და რუსულ ენოვან ლიტერატურაზე. გარდა ამისა, გვაქვს ფასდაკლება 25% ახალ წიგნებზე, ასევე არის 15-20% ფასდაკლებები, თავაზობთ საჩუქრებსაც ჩვენს ერთგულ მკითხველს თუ ახალ მომხმარებელს. და ზოგადად მოუწოდებ ყველას, რომ მოვიწანდნენ წიგნების ფესტივალზე, არა მარტო სანდრა ესპერანსას, არამედ ზოგადად წიგნების ფესტივალზე იკითხოთ წიგნები. ნამდვილად ფესტივალი დღესასწაულია მკითხველებისთვის.